სხვა თემები. ნაციონალურ მოძრაობა შიდა არჩევნებისთვის ემზადება. ახლა საორგანიზაციო ჯგუფში მას არკვევენ, რა ფორმით მოხდება პარტიის თავმჯდომარის არჩევა. ამ ფონზე კი მერაბიშვილი კეზერაშვილისა და ახალაია მელიას კლანების დაპირისპირება გადამწყვეტ ფაზაში შედის. საინტერესოა გაიყოფა თუ არა ნაციონალური მოძრაობა ახალი თავმჯდომარის არჩევნის შემდეგ. თემაზე დეტალებს სათო შარიქაძის გამოვისმენთ. კეზერაშვილი, ვანო მერაბიშვილის რჩეული ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის დაშლა გამორიცხულია და ამბობს იმასაც, რომ მის მზადაა პარტიაში მუშაობა განაგრძოს მაშინაც კი, თუ მისი ამომრჩეველი გადაწყვეტს, რომ ის პარტიის თავმჯდომარე ვერ უნდა გახდეს. თუმცა ლევან ხაბეიშვილი ამბობს იმასაც, რომ ის გამარჯვებაში დარწმუნებულია და ამბობს, რომ ის დარწმუნებულია იმაში, რომ პარტიის თავმჯდომარე თავად გახდება. რაც შეეხება კეზერაშვილის კლანის სხვა წევრებს, ისინი ამბობენ, რომ მათი შიდა პრობლემები მათივე პარტიაში უნდა გადაწყდეს, ისე რომ ეს სააშკარაოზე არ გამოვიდეს და ამბობენ, რომ ახლა ერთ-ერთი და მნიშვნელოვანი მათი შიდა არჩევნების ჩატარება, ისინი განმარტავენ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ არჩევნების ჩატარების დროს არის ის, რომ ეს არჩევნები გამჭვირვალედ ჩატარდეს. ცხადია, მე ვიქნები ნაციონალური მოძრაობის რიგითი წევრი, თუ ამას გადაწყვეტს ამორჩეველი, ამაში ვერანაირ პრობლემას ვერ ხვდება. მე როცა ჭირდებოდა საქმეს ვიყავით დამკვირვებელიც, კომისიის წევრით, პარტიის წარმომადგენელი და შესაბამისად ვერანაირ პრობლემას ამაში ვერ ხვდება, თუმცა დარწმუნებული ვარ გამარჯვებაში. გამორიცხულია ნაციონალური მოძრაობა, გაიყოს ორად. მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ, რომ ყოველგვარი რამე ისეთი გარე დაპირისპირების გარეშე წარიმართოს ეს პროცესი და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ ყველაფერი გავაკეთოთ ამისთვის. რაც შეეხება ფორმატს, არჩევნების წესს, მე თვითონაც ჩართული ვარ ამ პროცესში, ვარ ამ ჯგუფის წევრი. მე მაქსიმალურად ვემხრობი გამჭვირვალე წესს, სადაც ადამიანებს თუნდაც ექნებათ საშუალება დაინახონ, თუ ვინ ვის მისცა ხმა. ის რომ ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება არ უკვირთ ქართულ ოცნებაში, ისინი ამბობენ, რომ მათ დიდი ხანია ამის შესახებ ინფორმაცია აქვს, უბრალოდ ახლა ნაციონალური მოძრაობიდან ეს პრობლემები სააშკარაოზე გამოვიდა. მართლ პარტიაში განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის დაშლა სწორედ მათი შიდა არჩევნების შემდეგ უნდა დაიწყოს. შონავდა ეს ინფორმაცია, აქა-იქი იყო ამის ნიშნები, თუმცა ამას საგულდაგულოდ უარყოფდნენ პრაქტიკულად ნაციონალური მოძრაობის ყველა მესვეური, ახლა რო სხვადასხვა ჯგუფებს რო წარმოადგენენ. ეს რასაკვირველია, მიუთითებს ერთმნიშვნელოვნად ადასტურებს იმას, რომ ეს არ არის ის ტენდენცია და ის პროცესი, რომელსაც რომელიმე ჯგუფი თუნდაც ნაციონალურ მოძრაობაში მიესალმება. ისინიც კარგად ხვდებიან, რომ რეალურად ეს არის პოლიტიკური ლპობის პროცესი ამ პარტიისა, რომელიც დიდი ხანია უკვე მიმდინარეობს, უბრალოდ ეს ზედაპირზე არ იყო წარმოჩენილი. მაშინ როდესაც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატები ჯერში და არჩევნებში დარეგისტრირებულები ოფიციალურად არ არიან, ისინი შეხვედრებს მათ ამომრჩევლებთან უკვე მართავენ. დღეს ასეთი შეხვედრა ლევან ხაბეიშვილმა კახეთში გამართა. ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ ის მიმდინარე პროცესები, რომელიც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარეობს, მის პარტიას მხოლოდ აძლიერებს.